ნიკა, რა უნდა კითხო? აი მაგალითად შენ თქვი რომ ერთადერთი ვისაც ველაპარაკები ბიძინა ივანიშვილია. ხო? აბა სხვებთან რა მაქვს ალბათ? ხო, ნუ ამათ ყველა აზრი არა. შარდზე ხო არ ვისაუბრებთ, მე და ღარიბი. ანუ ერთადერთი ვითანაც შეიძლება დაჯდე მოლაპარაკებს მაგიდაზე ბიძინა ივანიშვილია, ხო რეალურად? მე რატო უნდა დავჯდე? არა, ზოგადად ხო. ზოგადად რომ მივმართავ უკვე ქართულ ოცნებას აღარ მივმართავ, მივმართავ ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ აზრი არა აქვს სხვებთან ლაპარაკს. ხო. ბიძინა ივანიშვილი ჯერ კიდევ აქვს აზრი და იმედი მაქვს რომ არ დაკარგავს აქტუალობას. ხო და მაგიტო გეუბნები რომ თუ ესე ამბობ რომ შენ მაგალითად პირდაპირ ბიძინასთან შეიძლება ესე მიმართო და რაღაცა ხო არ გაქვს სურვილი რომ პირადად შეგახვედრო? აა, შუამავლო? ხო, მე ვიქნები. რამდენს იღებს რა შუამავლოს? რაღაცა ორი კაპიკი რაღაცებია, ნუ ოჯახი რო ვარჩი. შენი ხათრით მაშინ, მოიყვანე. <laughs> მობრძანდით. არხი, რა არხი? რა საოცრება? როგორ ხარ ნიკა? კარგად. გამარჯობათ, გამარჯობა, როგორ ხარ? გამარჯობა, აბა მოლაპარაკებაო რაღაცაო. ხო, აი თქვენც ის მოგისურვებია. გველების ბუდეში მოვიდით. რაღაცა, უგაცრავად, გაჩერდი, უგაცრავად. იმინა გველების ბუდეში ვარ. გაჩერდი ხალხთან საუბარი მინდა, გაჩერდი ბიჭო. აი ორივე გველი აქ. გაჩერდი, გაჩერდი ირაკლი, ხალხთან საუბარი. ისე იგი ისე გიურზა, თავგასებული რა გიურზა ეგ ეს არის სამეფო კობრა ბატონო ბიძინა რა რო იცოდე რა. მაგის ერთი გრამი შხამი წპილოს გუდავს ეგრევე მაგ. გამშიდი, უგაცრავად ცოტა აღელებულია, კახელი და პირდაპირია, ხო იცი? წპილო ნანახი აქვს მაგას? ყველაფერი ნანახი ზებრაც. ცოტა ნანახი. ის სად არის? ის რო ყავდათ, სად არის? ვინა? შავი მამბა რო ყავდათ, სად არის შავი მამბა? ეს ხო გადა სად არის შავი მამბა? გადავიდა ეს ტევე პირველზე აღარ არის. აღარ არის აქ. აპატიეთ, აპატიეთ ცოტა აღელებული. ხო, რა ვიცი ეხლა თუ საჩხუმრად მოხვედით პირდაპირ მე პირადად ძალიან კონსტრუქციულად ვარ მოსული პირდაპირ საუბრისთვის ვარ განწყობილი. ესე იგი, რა ვიცი ნიკა, მე მინდა რომ ვისაუბროთ კონკრეტულ თემებზე. თუმცა მანამდე სანამ ვისაუბრებთ, მე მაქვს ჩემი თეზისები. რომ ეს დიალოგი შედგეს, რომელსაც ირაკლი ჩამოაყალიბებს. ჩამოაყალიბე ირაკლი? ნომერ პირველ თეზისი ბატონო ბიძინა. არავითარი მოლაპარაკება ნაცმოძრაობასთან ბატონო ბიძინა. არავითარი მოლაპარაკება შეცვალა ეტყობა რაღაც თეზისები. არავითარი მოლაპარაკება. მთავარი არხი გამოირიცხა საერთოდ. არანაირი ესენი არიან ბუნტის თავები. კი, შეტევაა ბატონო, მაგაზე ბრაზილია. გამოირიცხა. ნიკა გვარამიასთან არანაირი მოლაპარაკება ბატონო ბიძინა. წერტილი. მოდი ჯერჯერობით წერტილი ჩემგან გადაუღიე. არა, ჯერჯერობით მძიმედ დავსვათ, მოდი მანამდე რა. მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ ნიკა. უშუალოდ ჩვენ ვისაუბრობთ. მძიმე დავსვათ, მაგრამ. რა გინდა ნიკა? ბატონო, ბოდიში ბატონო. ის არ მევასება კიდე ამათ არ უარი რა. რა გინდა ბიჭო, რა ის რო არის რა. თინეიჯერ ბინ ლადენს რო გავს, აი ეს ბექა ყორსი. რა გამომტრიძე. რა ჩემ რა გისი ნალაპარაკები? ერთ ყორსიაში უნდა შევუშვა, მეორე ყორსიაში გავუშვათ. გეუნები. ესე იგი, ჩემო ნიკოლოზ, მე მაქვს ესეთი კითხვა შენთან. რა გინდა ჩემთან? რატო გამოხავ ჩემგან მონსტრი? შენ რა გგონია რომ მე ეხა ესეთი გაჭირვება რო ქვეყანაში მე ამაზე არ მეტირება? აბა ძალიანაც მეტირება. აი ძალიან კარგად, აი როგორ შეიძლება ამაზე არ გეტირებოდეს ნორმალურ ადამიანს? აი როგორ შეიძლება ამაზე არ გეტირებოდეს? მე ძალიან მეტირება ამ ყველაფერზე. ირაკლი, სად არის ჩემი ცერმელები? ეხლა მე მეტირება. როგორ გაძულებენ ჩემო საქართველო ჩემ თავს? მაგრამ არაფერი არ გამოუვა. დამიმატე, ცოტა დამიმატე. არაფერი არ გამოუვა. დამიმატე, დამიმატე. არაფერი გამოუვა ჩემო საქართველო, ხედავ რას გიშვება. არ ვიცოდი ასე თუ ნერვიულობდით, თორე არ ვიზავდი, ხო? მაგრამ არ გამოგვივათ არაფერი. აა ეხლა აღარ. გაგაშავებთ, გაგაშავებთ. გამაშავებთ. გაგაშავებთ. რა გამაშავებთ? შენ ხო მოშევხავს კაცო. გაგაშავებთ, აი არ გამოგივენ იქ არაფერი. კაცო ნარკომანია და ვენებში იშხაპუნებს მოიფეთქ. წამოიღო ეხლა წამოიღო შარდისული, წამოიღო. არაფერი არ არაფერი არ მესმის. გაუხერხულში მაგდებს ხელთ ახლა რაღაც. ბიჭო, ეგ ხო გახარიას შევტენით ეგ ის. გახარიაზე ხო ვთქვით ეგ? მაშინ მოღალატეებსო? მოღალატეებსო? ჩვენთან არ არის და ვის უღალატა კაცო, რა გინდა? ვის უღალატ? მაშინ კრიმინალია, ვსო, კრიმინალი. ეგ ხო მელიაზე ვთქვით კაცო. მაშინ მართალი კაცი ყოფილი რას ვერ იცი ბატონო. იყოს რა თავისთვის იყო ჩვენ თავისთვის იყო და მაშინ. ირაკლი, შენ რაღაც ზედმეტად ლოგიკურად ხო არ აზროვნებ ამ ბოლო დროს? ცოტა მოუკრე აზროვნებას ცოტა. ბატონო ბიძინა ლოგიკა რაღაც ლოგიკამ ჩიხში შემიყვანა უღრმესი ბოდიში რა ბატონო ბიძინა. ხო, დაუფიქრდი ცოტა საუბრობ. რამე ნაკლია აქ ბატონო ბიძინა? არანაირი ნაკლი არ. ერთ ნაკლს ვერ ვიპოვით ბატონო. პასუხები იცის. გვერდით მიზის ბატონი ბიძინა და დამშვიდი თავი მეტყირა, თავი მეტყირა. გიგზავნი ბატონო. გულები რა ბატონო.. ნახე, მესენჯერი შემოწერ. ლაიქი. მესენჯერი შეამოწმე ლაიქი. თავი მეწყდა. თუ ნერვებს გიშლით ბატონო, მინდა მითხრა, აი ეს მწვანე რაღაცები რო აი ბატინკები რო მინდა მოვათხელებიებს პეცნას მოვიყვან და აი გვარამია თავისი მსაშიანა ხო იცი კისერში ნაკეცი რო აქვს აი ნაკიანა ნო ყოველ დღე პოსტებს დიეტაზე ვარ დიეტა მე გამხდარი მე აღარ მინახავს. მივბორკან ორივე და მოვიპარე. ამშვიდი ირაკლი, ამშვიდი. რა ვქნა, ცოტა ღელავს პიროვნება. რა გავაკეთო? მე მოპატიეთ, მე მოპატიეთ. სამაგიეროდ მე ვარ მზად დიალოგისთვის და იმდენად მინდა რომ ეს დიალოგი შედგეს ჩვენ შორის, რაც შენ წამოიწყე რა თქმა უნდა, მე არ წამომიწყე, შენ წამოიწყე. კი ბატონო. ეს დიალოგი შედგეს, იმდენად მზად ვარ რომ მე თანახმა ვარ რომ ღარიბაშვილი გაჩუქო. შემიძლია პირადად დაგითმო ღარიბაშვილი. აი ამ წუთიდან მე პირადად გჩუქნი ღარიბაშვილს. მე გჩუქნი. აუ ბატონო ვინდა გეხვეწები ოღონდ არ მაჩუქე ყოველ დღე დამაბულინგებს გეხვეწები მე არ მინდა რა გეხვეწები. რა გაბულინგებ კი არა. დავშიდი, დავშიდი. გეხვეწები. მე ახლა მე უკვე გაჩუქე შენ. მე ახლა გავალ, დაგტოვებთ. და? და არაფერი. შენი იყოს. ვსიო, მორჩა. შეთანხმება ეს არის. ჩამოვარდ მერე მერე მერე. დანარჩენ რაღაც ქალაქებს უთმობ რა. ქალაქებს აგითმობ რაღაცებს კიდე კაცო რა. გაჩუქოს. წავედი აბა კარგად იყავით. საჩუქარი დაიტოვე კარგად იყავი. კარგი აბა შენ იცი. აბა მე ვიცი, მე ვიცი, მე ვიცი კი. შენ ფინანსებზე იფიქრე და სტრესი მოგეხსნება. კარგად. მოდი დაჯექ ბიჭო. დაჯე, დაჯე. მოდი დაჯექი. ხო და ნუ აი ესე დიდი ბოდიში ბატონო, ანუ შემთხვევით მომენტით ვისარგებლე თუ მე შენ ბიძინა ხო არ გონი ვარ გაჩუქე. დიახ, დიახ ბატონო, დიახ, დიახ, დიახ. მე მინდა ამ მომენტით ვისარგებლო და უღრმესი მადლობა გადავუხადო ბატონ ნიკა გვარამიას. უსენსიტიურის, უადეკვატურის, უსაყვარლეს პიროვნება. აი ძენ მიყვარს. მეც მინდა ეს ლაიქი. აი გულები თქვენ ბატონო, ბატონო ნიკა, მთელი გულები თქვენ ბატონო. თქვენია გაჩუქათ უკვე და გადმოეწყო. და ერთი განცხადება მინდა გავაკეთო, უსერიოზულესი განცხადება. ავდგები თუ შეიძლება. კი ბატონო, მე მინდა დღევანდელი დღე მთელ საქართველოს მიულოცო, დღეს არის გვარამიობა. გვარამიობა და მე მინდა ბატონ ნიკას მიულოცო უღრმესი მადლობა ბატონ. უსათუთე, უსაყვარლეს, უფეშენ ტიპის ეს ადამიანი. უმაგრეს, უმოდურეს რა. ჩემი ბალენსიაგა. ჩემი დემნები ხარ გვასალიელი. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. არ ინერვიულე დაჯე. მოკლედ ესე იგი ნუ საჩუქარია და ეს. მოდი მოიწიე. თავი დამატე, თავი. მოდი, მოდი. ხო, მერე მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ნიკა რომ მოხვედი გადაცემაში სტუმრად. მაგარი კაცი ვარ სხვათა შორის. ძალიან.